დიალოგი არის მენტალური ჯანმრთელობის ცენტრი, რომელიც უკვე 7 წელიწადია ზრუნავს თქვენს სიმშვიდეზე. ჩვენთან შეგიძლიათ მიიღოთ ისეთი მომსახურება, როგორიც არის ინდივიდუალური თერაპია ბავშვებისთვის, მოზარდებისთვის, ზრდასრულებისთვის, თერაპია წყვილებისთვის და ასევე ოჯახური ფსიქოთერაპია. გამოვყოფდი მეორე მიმართულებას, უფრო კონკრეტულად კი ჯგუფური თერაპიული მიმართულება. ყველაზე ხშირად მოთხოვნადი ტრენინგი ჩვენთან არის ჰოლოტროპული სუნთქვა. ჰოლოტროპულ სუნთქვას მხოლოდ დიალოგში ატარებენ ევროპიდან მოწვეული ლიცენზირებული ფასილიტატორები. ჯგუფური სერვისებიდან ასევე აღსანიშნავია სხვადასხვა ჯგუფური თერაპია მოზარდებისთვის, ზრდასრულებისთვის და მცირეწლოვანი ბავშვებისთვის. თემატიკა ჯგუფებზე არის ყოველთვის განსხვავებული, თუმცა მიმართული არის, რა თქმა უნდა, ემოციური ინტელექტის განვითარებაზე. თუ გსურს დაიწყო შენც მენტალურ ჯანმრთელობაზე ზრუნვა, მოდი დიალოგში. ჩვენთან ყველა სპეციალისტი, რომელიც მუშაობს ადამიანებთან, არის კვალიფიციური, აქვს საკმარისი გამოცდილება და კომპეტენცია იმისთვის, რომ ეთიკურად და ემოციური უსაფრთხოების დაცვით იზრუნოს შენს ემოციურ ჯანმრთელობაზე.